რა უნდა ვიცოდეთ თვლების ნახარის და თვლების შეყრის კუთხის შესახებ? თვლების ნახარისა და თვლების შეყრის კუთხის გასწორება ნებისმიერ ავტომობილს ესაჭიროება. დაგვიანებამ შესაძლოა სხვა დეტალების მწყობრიდან გამოსვლა და არასასურველი შემთხვევები გამოიწვიოს. ამ ვიდეოში აგიხსნით, როგორ უნდა მივხვდეთ, რომ თვლების ნახარის კუთხე გასასწორებელია და რა დროს სჭირდება გასწორება თვლების შეყრის კუთხეს. სავალი ნაწილის დეტალების შეცვლის შემთხვევაში შეიძლება საჭირო გახდეს როგორც თვლების ნახარის გასწორება, ასევე თვლების შეყრის კორექტირება და რეკომენდებულია მათი შემოწმება. თვლების ნახარისა და თვლების შეყრის კუთხის გასწორება ავტომობილს განსაკუთრებულად ხშირად სჭირდება იმ შემთხვევაში, თუ საექსპლუატაციო პირობები არის მძიმე, უგზოობა, რთული რელიეფი, გადატვირთული დატვირთვა სავალ ნაწილზე წონის გამო. გასწორების დაგვიანებამ შესაძლოა სხვა დეტალების მწყობრიდან გამოსვლა, საბურავების არათანაბარი ცვეთა და შესაბამისად ექსპლუატაციის გაზრდილი ხარჯი გამოიწვიოს. წინა თვლების ნახარის გასწორებაზე ასევე იმ შემთხვევაში უნდა იზრუნოთ, თუ სტანდარტულ რეჟიმში სწორგზაზე გადაადგილებისას ავტომობილი მარჯვნივ ან მარცხნივ თავისით უხვევს და ამ დროს საბურავებში წნევა ნორმის ფარგლებშია. თეგედა მოტორში თვლების ნახარის გასწორება და თვლების შეყრის კორექტირება უახლესი ტექნოლოგიური დანადგარებით ხდება.